28 ივლისი ჰეპატიტის საერთაშორისო დღეა. თარიღთან დაკავშირებით ფონდ ღია საზოგადოება საქართველოსა და ღია საზოგადოების ინსტიტუტის მხარდაჭერით ბათუმის შერატონში მრგვალი მაგიდა გაიმართა. ორგანიზატორები Step Forward და ასოციაცია თანადგომაა. მრგვალი მაგიდის მიზანია C ჰეპატიტთან დაკავშირებით სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავება და საზოგადოების ინფორმირება. კონფერენციაზე არასამთავრობო სექტორისა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა ის სტრატეგია განიხილეს, რომლის მეშვეობითაც საქართველოში უფრო მეტ ადამიანს მიეცემა დიაგნოსტიკისა და მკურნალობის შესაძლებლობა. იმის გამო, რომ C ჰეპატიტის მკურნალობა ძვირადღირებული პრეპარატებით ხდება და მის მკურნალობას არც სახელმწიფო პროგრამა და არც სადაზღვევო კომპანიები არ აფინანსებენ, ბევრი ადამიანისთვის ის ხელმიუწვდომელია. შეხვედრაზე არასამთავრობო სექტორმა წარმოადგინა პეტიცია, რომელიც ხელმოწერის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარესა და ჯანდაცვის მინისტრს გადაეგზავნება. ჰეპატიტი ვირუსული დაავადებაა, რომელიც რთულდება ცეროზითა და ღვიძლის პირველადი კიბოთი. კვლევების მიხედვით C ჰეპატიტით საქართველოში 200,000 ადამიანია დაავადებული. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი არის, რომ რაღაცნაირად გამოვაფხიზლოთ, ვთხოვეთ მთავრობას გაუწიოთ ადვოკატირება ამ საკითხის მთავრობასთან მიმართებაში და ასევე მოსახლეობას ვთხოვეთ, რომ უფრო ინფორმირებლობის დონე მაიმაღლოს მათთან და უფრო აქტიურად ჩაერთონ ამ კამპანიაში. შეიმუშავა რამოდენიმე ორგანიზაცია კოალიციურად გაერთიანდა და შეიმუშავეთ პეტიცია, რომელსაც გავაჟღერებთ დღეს, ვთხოვთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მონაწილეებს ხელი მოაწერონ და მთავარი ჩვენი მიზანი არის საქართველოში ამ პრობლემაზე მიმართული რაიმე კონკრეტული ნაციონალური პროგრამის ჩამოყალიბება.